PMG. Თბილისის არქიტექტურის სამსახურის რეორგანიზაცია დასრულდა 10 მაისიდან სამსახურის უფროსი თემურ ბოლოთაშვილი და მისი განახლებული გუნდი აპირებს პასუხისგაცეს იმ გამოწვევებს, რაც წლების განმავლობაში დაგროვდა. რამდენი ადამიანი დაიმატა ან გაუშვა არქიტექტურის სამსახურმა, რა არის ახალი მიდგომები და რა გამოსწორდება ამის გარკვეულს, დავით ჯალოღონია შეეცადა. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. თბილისის არქიტექტურის სამსახურს 24 ახალი თანამშრომელი ყავს. ისინი რამდენიმე განყოფილებაში გადანაწილდნენ. საერთო ჯამში ამ ეტაპზე აქ 93 ადამიანი მუშაობს, როგორც სამსახურის უფროსმა თემურ ბოლოთაშვილმა ჩვენთან ინტერვიუში განაცხადა. ვიდრე საქმე კადრების დაკომპლექტებამდე მივიდა და გამოვლინდა ხარვეზები, რაც არქიტექტურის სამსახურის სხვადასხვა სერვისებზე ეფექტურ ხელმისაწვდომობას აფერხებდა. დაიდენტიფიცირებული პრობლემების გამომწვევი მიზეზები იყო რამდენიმე სახის, იყო თქვათ ინსტრუქციების არარსებობის გამომდინარე პრობლემები წინა პერიოდში, გარკვეულწილად კონკრეტული პრაქტიკების ასე თქვათ არაერთგვაროვნება, ადმინისტრაციული სტაფი ასე თუ ისე იყო გაბერილი და მოხდა ოპტიმიზაცია და ამ საშუალება მოგცა სანებართო განყოფილებები უფრო მეტად გაგვეზარდა და შეგვემცირებინა ის საშტატო ერთეულები, რომლებიც დამხმარე ფუნქციას ემსახურებოდნენ სამსახურის. ამ პრობლემების მოსაგვარებლად მერიამ არქიტექტურის სამსახურს სტრატეგიული დაგეგმვის, შეფასების და მონიტორინგის განყოფილება დაუმატა, რომელიც დააკვირდება მომსახურების ხარისხს. შეფასების სისტემის მიერ გამოვლენილი ხარვეზების მიხედვით კი თანამშრომლების მიმართ ადმინისტრაციული ღონისძიებები გატარდება, ასევე გათვალისწინებულია მათი წახალისებაც. საერთო ჯამში თემურ ბოლოთაშვილი ფიქრობს, რომ მონიტორინგის განყოფილება ხელს შეუწყობს იმ მრავალწლიანი პრობლემების აღმოფხვრას, რაც სამშენებლო ნებართვ ის ვადებთან და სხვა პროცედურულ საკითხებთან არის დაკავშირებული და მას არ ექნება სადამსჯელო მისია. სადამსჯელო ასე ვთქვათ მიზნებისათვის არ იქნება შექმნილი ეს, არ არის შექმნილი ეს განყოფილება პირიქით. ეს იქნება პრევენციული ხასიათის, სისტემური პრობლემების იდენტიფიცირების მიზნი, განისაზღვრება თანამშრომლების შეფასების კრიტერიუმები, ეს იქნება რაოდენობრივი და ხარისხობრივი კრიტერიუმები, მოხდება ამ კრიტერიუმების მიხედვით თითოეული თანამშრომლის პერფორმანსის მონიტორინგი და შეფასება, ამაზე იქნება დამოკიდებული მომავალში თანამშრომლების წახალისება ან დისციპლინური პასუხისგებლობა. საბოლოოდ მერია ელოდება, რომ არქიტექტურის სამსახური 10 მაისიდან მომსახურების ხარისხს გაუმჯობესებს და მოაგვარებს იმ პრობლემებს, რაც კერძო სექტორს ამ ადმინისტრაციასთან დაუგროვდა. პრევენცია უზრუნველყოფს იმას, რომ ვადები იყოს დაცული, ასევე პასუხები იყოს სამსახურიდან გასული გასაგები და არაბუნდოვანი, ასევე ხარვეზები განაცხადების იყოს მაქსიმალურად დადგენილი ერთჯერადად შეძლების დაგვარად, ასევე ადმინისტრაციული წარმოების ვადის გაგრძელების შემთხვევაში შესაბამისი დასაბუთება, პროცედურებთან დაკავშირებით ცვლილებები არ განხორციელებულა ამ ეტაპზე, ნებართვის გაცემის პროცესს გულისხმობ, არც ჩვენ დაჩქარებულ მომსახურებაში არ მომხდარა კონკრეტული ცვლილებები მათ შორის განაკვეთების კუთხით, მომავლისთვის შესაძლებელია კონკრეტული ცვლილებების დაანონსება. ვიდრე სამშენებლო სექტორი თუ თბილისის არქიტექტურის სამსახურის სერვისები დაინტერესებული პირები პრაქტიკაში გამოცდიან, რეალურად გაიზრდება თუ არა უწყების ეფექტიანობა, ჩვენ სამშენებლო კომპანიების ხელმძღვანელებს მოკლედ შევაფასებინეთ არსებული მდგომარეობა. რა ძირითადი გამოწვევები დგას დღეს აქტიური სამსახურის წინაშე? პირველი, ბიზნესის ხელით ამ შემთხვევაში ჩვენ ძენგურის ასწავლებით. პირველი, ეს არის ოპერატიულობა, ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე, მკაფიო პოზიცია, ყურად გიუღებიან ყურას, საბუთებულ დაკვირვებებიან ყურას. და მესამე, ამასთანობის განსა, რომ ყველას მათ დამოკიდებულება დიეტა. ის რისი გაცემაც არ შეიძლება იმაზე ადამიანს რომ არ უნდა დააკარგინო და რაც შეიძლება მალე უნდა გააგებინო და უთხარ რომ ეს არ შეიძლება და იმაზე რისი გაცემაც ნებადართულია კანონმდებლობით და რის ნებართვის აღებაც შესაძლებელია ამაზე უნდა შეიქმნას მთლიანად მობილიზება მთელი აპარატის იმისთვის რომ რაც შეიძლება ნაკლები საფუთებით რაც შეიძლება ნაკლები დროით და რაც შეიძლება
მიიღო დროზე ის რასაც მე გაძლევენ. Мы ახლა შეგახსენებთ, რომ თბილისის არქიტექტურის სამსახურს წელს ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურიც გამოიყო, რომლის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმით გათვალისწინებული ამოცანების განხორციელება იქნება. Მადლობა, დავიჯალღონე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში.